ამ დღეებში მაიკლ ჯექსონის ერთადერთი ქალიშვილი პერისი თვითმკვლელობის მცდელობის გამო საავადმყოფოში აღმოჩნდა. ინსაიდერის ინფორმაციით გოგონამ ვენები გადაიჭრა. 20 წლის ვარსკვლავთან დაახლოებული წყაროს ცნობით, ეს სუიციდის მცდელობის მიზეზი მამის შესახებ ცოტახნის წინ გამოსული დოკუმენტური ფილმი Living Neverland გახდა, რომელმაც პოპის მეფის რეპუტაციას სერიოზული დარტყმა მიაყენა. გაირკვა, რომ კინოსურათმა, რომელიც ლეგენდარული შემსრულებლის პედოფილიას უსვამს ხაზს, ახალგაზრდა მოდელის ემოციურ მდგომარეობას პრობლემები შეუქმნა. აღსანიშნავია, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა პერის ჯექსონმა თვითმკვლელობა სცადა. საბედნიეროდ სწრაფი რეაგირების შედეგად, როგორც ადრე, ამჯერადაც მისი გადარჩენა მოხერხდა. ის ამჟამად ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება. იგი აზალიას ოფიციალურ YouTube არხზე სიმღერის Sally Walker პრემიერა შედგა. საინტერესოა, რომ სიახლე Excel-ში კლიპთან ერთად გავრცელდა, რომელიც ამ დროისთვის 15 მილიონზე მეტმა ინტერნეტ მომხმარებელმა ნახა. ცნობილია, რომ ავსტრალიელი რეპერის უახლესი ნამუშევარი 28 წლის ჰიპ-ჰოპ შემსრულებლის მეორე სტუდიურ ალბომში In My Defense შედის, რომლის დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ახალგაზრდა ვარსკვლავის მომავალი დისკის lead single-ზე გადაღებულ ვიდეოს უკვე მოჰყვა დიდი გამოხმაურება სოციალურ Excel-ში. კლიპი, რომელიც უბედური შემთხვევით იწყება დაკრძალვის პროვოკაციულ კადრებს აერთიანებს. ამასთან მუსიკალურ Goal-ში Drag Queen be monetizable in kickass beats. ჯენიფერ ჰადსონი არეტა ფრანკლინის შესახებ გადაღებულ ფილმში სოულის დედოფლის როლს მოირგებს. კინოსურათი ლეგენდარული შემსრულების ცხოვრებისა და მუსიკალური კარიერის შესახებ მოგვითხრობს. Respect, ასე ქვია ბიოპიკს, რომლის რელიზი 2020 წლის 14 აგვისტოსთვის იგეგმება. შეხსენებთ, რომ 2006 წელს ბილ კონდონის ფილმში ოცნების გოგონები შესრულებული ეფი უაიტის მეორე ხარისხოვანი როლისთვის ჯენიფერ ჰადსონი ოქროს გლობუსითა და ოსკარით დაჯილდოვდა. ლოს-ანჯელესმა iHeart Radio Music Awards-ს უმასპინძლა, რომლის ერთ-ერთ ემოციურ და დასამახსოვრებელ ნომრად ალიშა ქისისა და მისი 8 წლის ვაჟის ეგიპტის დუეტი იქცა. დედაშვილმა Microsoft Theater-ის სცენაზე სიმღერები Raise a Man and You Don't Know My Name შეასრულეს. სცენაზე ბიჭუნას გამოჩენას არავინ ელოდა, რის გამოც დარბაზი მხურვალე ოვაციებმა მოიცვა. 38 წლის შემსრულებისა და ჰიპ-ჰოპ არტისტის Swiss Beats-ის პირველმა შვილმა დედას ფორტეპიანოს აკომპანიმენტი გაუწია. ალიშა ქის საღამოზე სპეციალური ინოვატორის ჯილდო გადასცეს. And kick ass beat, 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 just friends.